და ეხა ფიბუსი. ფია იესო შანშიაშვილი და ვარ 11 წლის. მამა ჩემის დედა იყო მცენარეების მოყვარული და მამა ჩემმა რო გახსნა მაღაზია, მე ისე მაინტერესა და ძალიან შემიყვარდა. ძირითადად ჩავატკვირდი დავდივარ ხოლმე და თუ მოვიცალე სკოლის ღებში ზოგჯერ მოდივარ ხოლმე. დამღლელი ნამდვილად არის. გაკვეთილებთან ერთად ვალთავსებ აქ მოსვლას და იმას მუშაობას. მე აქ ყველაზე მეტად მონსტერა მონტონსებს. თითქმის ყველა მცენარეს ერთად იგივენაირად მომავლა, მაგრამ ყველას არა. ან ფოთლების გაწმენდა და წყალი შესხურება და ხო. ჩემი აზრით, რა ვიცი, ხარისაც გვაძლევენ და საჭიროა მცენარეების მომავლა. ჯერ წყალს ხარ ხოლმე, მერე წილოთი უწმენთ ფოთლებს და მერე წყალს ხარ ხოლმე თუ საჭიროა. ეს არის მონსტერა. ყველდან მონსტერები მოგწონს ესე. ჩემი საყვარელი მცენარე არის მონსტერა. ნახევარ მთვარე, ერთი მხარე თეთრი აქვს, ერთი კი მწვანე. აი ეს არის ზიზი პლენტი, ესენი და ამაც ჩრდილი უყვარს. ძედია და როყარ და ესენი არის ეპრენიუნები და ამათ ესენი დაბალ სინათლეზე ზრდებიან. ამ ყველაფერს საინტერესო როგორი წყლებია? ზოგი მომასწავლა, ზოგი კიდე გუგლია. ეს არის ძალიან საინტერესო მცენარე, სტრომანტე და ფრი პლენტს ეძახიან, რადგან დაბალ სინათლეზე ან ღამით ჩამოშვებული აქვს ფოთლები და სინათლეზე აწეული აქვს. ეს არის სანცივიერა. ესეთი მცენარეა, რომ ღამითაც გამოსცემ შანგვაც და ძირითადად ბავშვების სასახლშიც ხშირად დავსვამ. და ამას და კიდე ზიზი ფლენს აი ქროდებს ჭირდება თვეში ერთხელ მოწყვა დახლობით. სინგონიუმი ძირითადად ბუნებაში ძალიან გრძელი იზრდება 20 მეტრამდე და სახლში ძალიან გრძელი ქონა ჩამოკიდებული და კუდით მიეჯახა ნემო და ჩამოაგდო. ეს არის ბამბუკი, ლაქი ბამბუს ეძახიან და ერთ-ერთი მცენარეა აქ, რომელსაც მარტო წყალი ჭირდება და ქოთანი შარგვა და მიწა არ ჭირდება. სულ წყალი ჭირდება მარტო. მონსტერების გაწმენდას ვიტოვებ ბოლოსთვის, არ ვიცი რატომ, მაგრამ მგონი საყვარელი რო არის მაგიტო. ძალიან მიყვარს ხოლმე მოსვლა, სულ დილით ენერგიულად გამოდივარ ხოლმე სახლიდან და ძალიან ესე ვთქვათ, მე მეგობრები მცენარეების.